ვაგრძელებ ფული შოვნას ჯეტია ხუთში და ეს რა არის თო? ეს არის ბიჭებო ჩემი და სიჯის შეძენილი. აუ რა ჯავშანტრანსპორტიორია? დიახ, ჯავშანტრანსპორტიორი და ეს რა არის თო? ეს? ხო ბიჭო, ეს რა არის? ეს არის ის რითიც ახლა ჩვენ გავფრინდებით, მოკლედ Black Mambis ჰელიკოპტერი რა. აღო ძმაო, თქვენ გქონიათ აქ ბანდა და ნიუ-იორკში ვერ ჩამოხვიდით ერთხელ? დროზე ეხლა აღარ გვინდა ჭორაობა ხალხო, გამოვიწეროთ არხი დაალაიქეთ ვიდეო აუცილებლად და დაწერეთ კომენტარებში Black Mamba vote Black Mamba. რა? რა ქვია ბიჭო? Vote Black Mamba რა, ანუ Black Mambisკენ ვართო რა. მაგას ესეც წერს კაცო ყველა რა. მეგობრებო, აი ვიყვანთ ეს თუ 10,000 ლაიქზე და წავედით ხუთბოლზე იმ კუნძულზე. წავედით 350 მილიონი ავიღეთ. სიჯი რაც ყველაზე მთავარია სიცოცხლეა და სავარაუდოდ დაჭერილი ყავთ, მაგრამ ეხლა კუნძულიდან რო ჩამოვალთ, ეგრევე გამოვიყვან და აუ, ჩემი ესეთ მინაში პირველად ვზივარ. აი ძმაო, პულემიოტი მესმის. ბიჭო, ეს ისვრის? ისვრის და ფრთხილად იყავი და წავედით მოკლედ ეხლა აუგუსტინის კუნძულისკენ, სადაც ეხლა Black Mamba მთლიან კუნძულს აიღებს და დღევანდელი ვიდეო იქნება ძალიან მაგარი. თუ გინდათ რომ ხვალ დაიდოს ორი ვიდეო, ეს ვიდეო ავიყვანოთ დღესვე 10,000 ლაიქს და ხვალ გპირდებით რომ ორი ვიდეო დაიდება, ერთი დილით და ერთი საღამოს. არა, ხვალ არა ტო. ხვალ რუსთავის ტრეკზე მივდივარ ახალი ვიდეოების გადასაღებად და შეიძლება ვლოგი დაიდოს ჩემს არხზე. ჯობია აქ ერთი ვიდეო დაიდოს და ერთი ვლოგიც გადაიღო რა. დავაი, ვლოგს ცუე ჭველი გადავიღებ, წავედით. აუ, მეღადავები რეკავს ესა ტო. არ უპასუხო, არ უპასუხო. გაგიჟდება? ხო და არ უპასუხო, ჯობია რა გაგიჟდე ეს, იმიტომ რომ ეხლა რო უპასუხო და რაღაც რო იწელება რო უთხრა, ვითომ რაღაცა ხდება რა. მოხვდები? კაი, მოდი გავუთიშოთ ავგუსტინს ტელეფონი. და ჯობია რომ არ უპასუხოთ რა მართლა. წავედით. შორია კუნძული? არა კაცო, მალე მივალთ. ოხ, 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 როგორ მიფხანება ხელები, დაცვა ბევრია? მთელი კუნძული დაცვით არის გარშემორტყმული. უფ, რა სროლები ატყდება დღეს? და ხვალინდელ ვიდეოში ალბათ უკვე სიჯისაც ვნახავთ, არა? აი ეგ უკვე არ ვიცით როდის ვნახავთ, მაგრამ ძალიან მალე ვნახავთ რა. ეს ვეთქვენ, ესე სადა ითრიე? აუ, რა ვიცი, მგონი რომელიღაცა ბანდა მოყიდა თუ არსებით 15 მილიონი თუ 20 აღარ მახსოვს რა. ანუ იმენა თქვენია? ო, ჩვენია, ჩვენი და იმენა ავგუსტინმა ეს როგორ არა გვახია ამდენ ხანს მიკვირს, მაგრამ ავგუსტინის ქონებების სახეობით დღეიდან იწყება. ავგუსტინ კარმა ბრუნდება ძმაო, მეგობრებო, ცხოვრებაში რაღაცა ცუდს რო გააკეთებთ და ადამიანს გააბოროტებთ. დღეს თუ არა ხვალ უეჭველი დაგებრუნდებათ უკან, ამიტომ ყოველთვის შეიცადეთ რომ პატიოსნად იცხოვროთ რა. ანუ არასდროს არ გინდოდეთ სხვისი არაფერი. აბა რა. დღესაა ხეუ. ხვალ აქეთ ორი იმდენს აგახევენ, ამიტომ არ გინდათ ეგეთი ცხოვრება. მე კიდე რატო ვარ ესეთი გაწელწილი ძმა? კუნძულზე მივდივარ დღეს მნიშვნელოვანი დღეა. ეს არის კუნძული? ო, აი ეგ არის ავგუსტინის კუნძული და ჯობია აეროპორტიდან დავიწყოთ, იმიტომ რომ ნელ-ნელა აქედან გავასუფთავებთ გზებს, გზადაგზა ხალხს დასვას ავიყვანთ, რა თქმა უნდა. და შევვალთ ეგრევე მაგის სახლში რა, მაგის სახლთან რა ვიცი, ჰაერსაწინააღმდეგოებია და იქ არ დაგვიშვან. და ისა აეროპორტთან რატო ჯდები? ანუ პირველ რიგში იმიტომ რომ კუნძულზე ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა აქვთ. რა აქვთ ბიჭო? ო, აი ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა აქვთ და დაგვიშვებენ იქით რა. აი ეს კაცი მესმის ჩემი. და დღეს ოთხი Black Mambელი კუნძულზე მიდის რომ აიღოს აქაურობა, მაგრამ სიჯის მაგრად გაუტყდება ტო. რა გაუტყდება ბიჭო მაგას? სიჯის პირველ რიგში ის გაუტყდება რომ კუნძულის აღებას ვერ მოესწრო და დავაი დავეშვათ, აუ რაკეტები არის აქ და იმედი მოქვს არ გაგვარტყავენ. ახ ეს რა არის? კაი, ალბათ ჯერჯერობით ვერ გაიგეს რომ Black Mamba ჩამოვიდა თავისი ვერტმფრენით და თავისიანი გონია. რა ხდება აქ ტო? რა არის ასეთი იყო? არა, აშკარად აქ რაღაც სამზადისი მიდის. ჯარი ჩამოიყვანეს ბიჭო კუნძულზე, დავაი დავეშვათ. გადავედით, გადავედით. დავაი ავტომატი ავიღეთ, აქ ჯერჯერობით არავინ არ ჩანს და რაღაც საეჭვო სიწყნარეა. ეს რა არის? ტო სად ჩამომიყვანე? კოსტა-რიკა თუ კოსტა ბრავა დედასმისო, რანაირი კუნძულია? ამ კუნძულს ჰქვია კაირო პერიკო. რისი მერიკო? პერიკო, პერიკო. პერიკო ბიჭო რა გჭირს? კაი, წამო აბა აქეთ ნელ-ნელა აქ დაცვა, ერთი დაცვაც კი არ უნდა დარჩეს რა, აქ სნაიპერს ავიღებ. ნელ-ნელა ბიჭებო. ეს არის მაგარი დაცული კუნძულიაო? რაღაც საეჭვო ხდება ბიჭო ამ კუნძულზე, ეს რაღაცები აქ არ იყო აეროპორტში. რას გულისხმობ? აი აგ არის ანგარები და რაღაცეები, ჯარი ჩამოიყვანეს ბიჭო კუნძულზე თუ აპირებს ნელ-ნელა ავგუსტინი ჯარის ჩამოყვანას? არა, აშკარად აპირებს. და ჩვენ დავასწარით ჩამოსვლა. აი აშენებენ აქეთ რაღაცეებს. აქ არავინ, არც აქ არავინ. აქ რა ხდება? ხო არ ღადაო ბიჭო? ეს რა არის? აქ გვაქვს LSK-ს თმი? არა. კომერციული ფართებია რაღაც. რაღაც კაზინო. ვახ. რაღაც ლოკაციები არის მონიშნული, რომელიც აშკარად უნდა აიღონ ტიპებმა და მაგათი მეპატრონეები უნდა გააშავონ ალბათ, აზე ხარ? ბიჭო, ეს კაცი ვინ არის ტო? ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს 1 кейსი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. შენ ჯერ კიდევ ვერ ხვდები ვინ არის ეს კაცი, აქეთ რა ხდება? კომპიუტერები ჯერჯერობით არ დაუდგავთ. აქ იგივე სია, ალბათ აქ ოპა, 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 აქ ყველა წერტილი, რომელიც ასაღებია. ჩემი სახლი არის? ერთი წამი. აქ ძმა ჩემი სახლი, აი? არა, ჩემი სახლი აგერ არის, ჩემი სახლი არა. აქეთ რა ხდება? არაფერი, ბიჭო, ყველა ადგილი აქვს საერთოდ მონიშნული, რომელიც უნდა აიღონ, ხადაობ? არა უშავს, ეს ბაზები დღეიდან ჩვენია. კაი, წამო ჯერჯერობით. ადრეა მაგის საუბარი. ოპა! აქ რა არის? სახელოსნო და რაღაცეები. კაი, წავედ, მანქანა გვინდა. ეს არის მაგარი დაცულიაო? შენ ბიჭო, აზზე არა ხარ ჯერ კიდევ. წამო აქ ეხლა მანქანა დავითრიოთ ერთი და მაგით წავიდეთ. აქ როგორც ჩანს აეროპორტი რა მიტოვებული აქვთ, როგორ რას გაიგებ, აზზე არა ვარ. ამ ჯიპში ვერ ჩავეტევით. აქ ოთხკარიანი არაფერი არ არის, ღადაობ? აუ შენი. რა არის? ოთხკარიანი მანქანა არ აყენიათო? ამ მანქანაში ვერ ჩავეტევით ხო ოთხნი? შანსი არ არის. აბა ერთი დაჯექით. არა იმენა გამორიცხული აქ რო დავჯდეთ. არა ვერ ვჩდები, გაფუჭებულია. ფეხით რო წავიდეთ, ახ შენი თავის. ფეხით უნდა წავიდეთ, სახლი ძალიან შორია, წამო აქეთ. აქ ძმა ოთხკაციანი მანქანა არ არის, დავიჯერო. აქ არაფერი არ ხდება. აქეთ ეს კარი გაიღო და შევედით შიგნით. ვახ, გამარჯობა. გამარჯობა. რას აკეთებთ? ვინ ხარ? რაზიაში გადაეცი ერთი ვიღაც უცხო ხალხია თქო. ერთი წამი მივწერო. ოპა! ვის მიწერ ძმა? ახ, განგაში, განგაში. განგაში მოგცე, მოდი აქ, მოდი აქ. ვსო, არანაირი განგაში აღარ არის კუნძულზე. ჩემი მოდი აქ. მომინდომა განგაში. განგაში კიდე მესმის, მაგრამ მომინდომა აქ უფროსთან დარეკვა. კაი, მოკლედ წამო ფეხით უნდა გავიდეთ ეხლა რა სადმე იქით მანქანები ეყენება უეჭველი. აუ ცხელა გავოპლიანტე და სუნი ამივიდა. სუნს ჩივი ბიჭო, წამოდი აქეთ ერთ წამი მანქანით დროებით ვერ ვიმოძრაობ, სადმე ისეთ ადგილას უნდა მივიდეთ, სადაც კოშკურ ან რაღაც იქნება და მანდ უეჭველი ეყენებათ რა მანქანა. აუ ჩემი ეს რა კუნძულია თო? ამ კუნძულს მალე მამბა აილენდი დაერქმება ბიჭო. ნუ ეხა იასნა, უფრო მოუხდება. სად კაირო პერიკო და სად მამბა აილენდი რა მაგარია. ოპა, აი რაღაც საგუშაგო. წამი მაგ საგუშაგოზე ვინმე არის? კაციშვილი არ დგას იქ. აი ვიღაც დგას 1 2 და 3, ეგ არის მოხსენით. ოპა! ვახ! მოდი აქ! მოდი შენი. ეგ არის ავიყვანეთ. ვინ იყო ესა? ეს ჯუგუნა არ იყო ბიჭო, თუ ტარზანა? არ ვიცი დაიმალა აქ ეხლა ამაში, სად ვათრიო ეხლა ეს და ეგ არის მანქანაც გაიჩიტა. პოლიცია თო? ო ბიჭო, ამ კუნძულს პოლიციაც იცავს, გამაგიჟებენ ესენი და დავაი ესე მანქანა გავჩიტე და ნახე ისინი. სექტანტები კიდე იქ დგანან. დავაი წესით ეხლა ყველა უნდა დავჯდეთ. რადიო გავთიშეთ. შემოჯექით, შემოჯექით. აუ, შენ ვერ ჯდები? ვერ რატო? აუ, ჩემი სად ვეძებე ეხლა აქ ოთხკაციანი მანქანა, იმ მარშრუტკით უნდა ვიმოძრაოთ მაინც და მაინც. იყოს მარშრუტკა ჯანდაბას. აუ, ჩემი ღადაო. უკაცრავად, თქვენი მარშრუტკა კიდე გვინდა რა. წაიყვანე ძმაო, წაიყვანე. ჯიგარი ხარ ძმა. მოდი, მოდი დაჯექით. ესენი ვინ არიან ჩემი დედასფესავანი? რაღაც სექტა აქვთ ბიჭო თავისი, რა ვიცი, ადგილობრივები არიან და რაღაც რიტუალებს ატარებენ, ყველას იმას ცემენ რა პატიმს. აქ კიდე რაღაც გზა იყო, სადაც მანქანები ეყენა ადრე და წესით ეხლაც კი უნდა იყოს რამე ესეთი მანქანა, რითიც ვიმოძრაობთ რა, მარშრუტკით მართლა საჭეუტიოთ. აუ, მარშრუტკი ცოტა. ბიჭო, არა, ვითომ დისტრიბუცია ვართო. რა კაია ისე, ვითომ დისტრიბუცია ვართ, ჩამოვედით და შესვლა გვინდა რა პროდუქტები უნდა შევუტანოთ, თო, თვითმფრინავი ჩამოვიდა, რაღაც მაწონი, ტყემალი რაღაცები ჩამოვიტანეთ, ჭყინტიყველი და შეგვაქვს რა შეგინეთ იქ ბოსის სახლში რა. სააღოლ იმენა რა გაჩიტე? აუ, აი მშვენიერი რაღაც რძის მანქანას გავს, თან რაღაც ფერებში არის რა. აი წამოვედით ესე. აუ, აქ გზა? აუ, აქ გზა საით მიდის, წესით აქეთ უნდა მიდიოდეს, რავი როგორც მახსოვს, რავი ზევიდან ეხა საგუშაგოდან იყურება ვიღაც, მაგრამ ფეხებზე კიდია მაგას ყურადღებას არ გვაქცევს, პრინციპში სახლს თუ ავიღებთ და სახლიდან ოქროს გამოვიტანთ, ისე რომ კუნძულზე პანიკას არ ავტეხავთ. იმ ოქროთი მერე დავბრუნდებით უკან და აქ ვინც დარჩება ცოცხალი, მაგათ გამოუცხადებთ, რომ მაგათი ახალი ბოსი ვარ ჩვენ, როცა ავგუსტინს გავაგორებთ რა. პრინციპში ამათი ყველას დახოცვა არ გვაწყობს რა, ვინც უბრალოდ წინააღმდეგობას გაგვიწერს. კაი, ლოგიკურია. ვსო, მოვიმზადეთ ეხლა აქ პატარა საგუშაგოა და იმედი მოქვს ამას ეხლა გავივლით. იარაღი აქ მაქვს მაინც. და მალე მაინც ერთი წამი. გაგვატარეთ რა. სად მიბრძანდებით? მომარაგებაზე ვართ. უკაცრავად რის მომარაგებაზე? ბოსის სახლში რა, მაწონი, ყველი და რაღაცები მიგვაქვს, ტყემალი რა გამოგვატანეს. და იცი დღეს ჩამოფრინდა თვითმფრინავი რა უცნაურია. დიახ, დიახ, რაღაც სპეცრეისი იყო და ოჯახის წევრებს მოუნდათ რა. ოჯახის წევრებს. შენ ახალი მძღოლი ხარ? დიახ, რა გჭირთ, თვითმფრინავში ჩამოვყევი, ახალი კომპანია უზრუნველყოფს დღეიდან, კი არა და უკვე ერთი კვირა ბოსის იმას რა, სახლის კვებას. ზერ, შეამოწმეთ აბა ერთი, მოდით აქ. მეგობარო, ეხლა ამის შემოწმებას და რაღაც ცივდება ეს მაწონი, არაჟანი რაღაცეები კიდე კოკა-კოლები გვაქვს ჩამოტანილი და ბოს მოეწონება შენი აზრით, რაც გვინდა ეხლა ამდენი კუნძულზე მის შემოვა უცხო. პრინციპში მართლები ხართ. წადით, იყავით, არ უნდა შემოწება. დავაი, წარატავე ბიჭებო. გაიხარეთ ეგრე რა, რაც გვინდა ეხლა. ეგ, უი, ცოტა ჩამოგვივარდა. არა უშავს, არა უშავს. აი ესეც ესე. ძალიან კაი, საგუშაგოზე კარგად გამოვედი, ძალიან დებილი დაცვა ყავს იმენა ამას რა ყველგან. სახლში ეხლა უბრალოდ ისე უნდა შევიდეთ, რომ ვერან ვერაფერი გაიგოს, მაგრამ არა, სახლის დაცვა ასაღები გვექნება. რავი, არ ვიცი, შევიპაროთ რა ჯერ. ჯერჯერობია შევიპაროთ რა. კაი, თუ გზა სწორად მახსოვს, ესე უნდა წამოვიდეთ აქეთ. აუ, ნახე ძმა, აქ რა ფერმები ყოფილა. ბიჭო, ხო ძალიან დიდი კუნძულია აქ კიდე რა და რა რეები აქვს ამას დათესილი, ვინ იცის არ ითი ვაჭრობს რა. აი აგერ მაგალითად თხილის, არა, თხილი არა ვაზია ეს ატო. ყურძენი თო? მაგის შვილს კი ეგრე გონია რომ ყურძნით ვაჭრობს მამამისი. აუ სახლი საით არის თო? წესით აქეთ არის? ყურადღებას ჯერჯერობით გონია, აპა, აქაც რაღაცას აშენებენ. ყურადღებას ჯერჯერობით არავისას არ ვიქცევთ. კითხვის ნიშანი მარტო დაცვას გავუჩნდა შემოსასვლელში და წინ აგერ ბაითი. ბაითია თუ სასახლე თო? სადაც ეხლა ტიპს კუნძული აქვს, რა თავის სახლს ვერ აშენებ და წესი ერთს, კაი, აქ რო გავაჩეროთ ეხლა აქედან ვერ გადავძვრებით. წინ იქ დაცვა არის, ხო? წინ ერთი დაცვა ჩანს. მაგ დაცვას ვერ შევეპარებით ბიჭო შიგნით, ჰა? რამეს იეჭვებს ნეტა? უეჭველი. აქეთ ზევით არა, აქეთაც ვიღაცეები დგანან ბიჭო, ეხლა აქედან რო გადმოვიდე და უბრალოდ სნაიპერის ბინოკლით აქ დავზვერო სიტუაცია აზრი არა აქვს. მექსიკის კედელი კი აქვს სახლში შემორტყმული. კაი, უნდა გავრისკოთ რა. გაარისკე თუ არა და დავუშვათ რა. დაშვება უკეთესია, კაი. არა, ამათ უეჭველი უნდა დავუშვათ, იმიტომ რომ ესენი ადრე თუ უგვიან გაიგებენ აქ რა ხდება და რო რამე და გადაცემენ რა. კაი, მოემზადეთ. ცოტა ავნერვიულდი. Big G? კაი ბიჭო, გადავუსვა. ეგ არის, შემოვაყენეთ. მუჩაჩოს. რა ხდება? არაფერი უფროსო რა, ესე საჭმელი გვაქვს მოტანილი. საჭმელი 5 წუთის წინ მოიტანეს. გადმობრძანეთ აბა ერთი მანქანიდან. არა, არაჟანი და რაღაცეები რა. ამის შესახებ ბოსი ყოველთვის გვაფრთხილებდა. ხო და ეხლა ბოსი ქალაქშია ეს მოვიდა რას გაგაფრთხილებდა. გადმობრძანეთ ერთი მანქანიდან აბა. არ მეცნობი თქვენ. იმიტომ რომ ჩვენ ის არ ვართ, ვინც შენ გონია. ოპა, იქიდან კიდე ერთი. ჰა, მომინდომა ამან არ გადავედით. კაი, წავედით ეხლა ამ მანქანიდან გადავიდეთ. ავიღოთ იარაღი. ოპა, ის ავიყვანოთ. იმას რა არ გავგია სროლა? მოდი ძმაო აქ. ერთი სნაიპერი ავიღოთ. წამო, ეხლა დროზე. რამხელა ეზუა ძმა, აქ არ დავიკარგოთ. და სპეცოპერაცია ავგუსტინის განძის აღება იწყება. რა იყო ძმა, არ გესმით აქ რა ხდება? ერთი. ეხლა გაიგონი არა? მეორე, მესამე, კაია რა, მაინც მაყუჩიანი იარაღი. მაყუჩიანი სნაიპერი საღოლ? კაი, შევედით ეხლა აქედან შიგნით, აქედან იყო შესასვლელი როგორც მახსოვს. პოლიცია კი ციმციმებს, მაგრამ აუ, ჩემი კაი, წამო, არა, დაკეტილია? რა არის ეს ატო? აბა აქედან ვსადოთ ერთი წამი, მაინც მეორე კალაშნიკოვს ავიღებ. ბიჭო, კარი აქ ღია იყო ტო, ეხლა სროლა რო დავიწყებ, თვითონ მაგ პუნქტში დაკეტეს? თუ მეორე არა ბიჭო, ეს კარი იყო და დაკეტეს დედასფიცა ვარ. აუ, აქ ეხლა შინით რა ეძებს განძს? წამო, ვიპოვით, მაინც ყურადღებით იყავი ზევიდან ვინმე არ დაგვიშვას. აქედანაც ვერ შევალთ. ეს კარი დაკეტილი აქ დავიჯერო, აუ გეხვეწები, მიდი რა შენ მაინც იყავი ღია რა, მიდი რა. აუ ეს პაროლზეა და აქეთ რაღაც კედელია. აუ ჩემი დაგვერხა. რა არის ეს ატო? აუ ერთმანეთს მაინც ჩამოვსულიყავით ბიჭო, ღადაო? ბიჭო ეს კარი აქ იღებოდა ტო, რა ჭირს ეხლა? კაი წამო აბა ერთ წამი იქ რაღაც პაროლი რო ეწერა ეგ ავკრიფოთ, ავგუსტინი რა ვიცი რა რომელი. ავგუსტინი ჩავწეროთ აბა ერთი აქ პაროლი. აჰა. A V G U S T I N I. არა, არაფერი არ არის. აუ ჩემი. იმ გოგოს რა სალომე ხო აბა ერთ წამი იმ გოგოს სახელი ჩავწეროთ აბა. S A L O M E. ე, რაღაც ხმა იყო. წამო აბა ერთ წამი. იქნებ გაიგო ბიჭო ის კარი და თავისი შვილის სახელი უყენია. რა ვიცი ხო პრინციპში აქ ვინ უნდა შევიდეს თავისი ჭკუით, მე აზე არ ვარ ვინ ჩვენ Black Mambis გარდა ვინ ჩამოვიდოდა, მაგრამ სხვათა შორის არც ისე კაი დაცვა ყოლია ავგუსტინს აქ. ე! გაიღო ბიჭო? გაიღო და დავე, შევიდეთ ერთ წამი ესე ფრთხილად. აქ კაცის შვილია. აი რა, საზაფხულო სახლი აქვს აქ და ოპა, მანქანა ნახე. აი ძმაო გემოვნება, მაგრამ დაცვა სად არის? ეს ყავდა ბიჭო, მაგრამ დაკეტილი ქონდა ბიჭო სახლი აზი ხარ, კამერები კი არის აქ. მოვხსნათ ერთი ეს კამერა. ეგ არის ჩამოვიღოთ და ამას შეხედეთო. მენსორი მეშვიდე სერია. უეჭველი აქ ყავს ჩამოყვანილი, გადამალული ნახე ნომრები ჩახსნილი და აქეთ ე! ეს ბიჭო ჩემი ძველი CLS-ი არ არის? რა არის? ჩემი ძველი CLS-ია ტო. ხო და გილოცო ძმაო დაიბრუნე ტო. ეს მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში ჩვენი ძველი CLS-ი არ არის, უბრალოდ ეხლა პადუშკები ცისფერი სალონი ქონდა ჩემ CLS-ს. გავაღო აბა. ხო არ ღადაობ ტო. ეგ არის? ეგ არის ბიჭო ცისფერი სალონი აქვს ამასაც, აი. აქ ჩამოსვლი ჩვენი CLS-ის დავიბრუნეთ და ის მეშვიდე სერია ჩვენია რა. დაყადაღებულია ძმაო Black Mamba-ს ეკუთვნის დღეიდან. წამო ეხლა ამ სახლში მოვძებნოთ რაღაცეები, აუ აქ გალი. ხადო, აქ რა ცხოველები ყავს ამას? გარეკილი ქონია ბიჭო ამ კაცს. წამო, ეხლა დრო არ ითმენს, რაც შეიძლება მალე უნდა ვიპოვოთ აქ ეხლა ამას, სად ექნება განძი. ოპა! ავიყვანეთ. აი რეაქცია მესმის. აქეთ ვინ არის? სად გარბის? ოპა, მოდი აქ, მოდი, დაცვა გარბის, არ გავაქციოთ, მოდი აქ. ავიყვანე ის ერთი. დაიცადე ძმა, დაიცადე, ინფორმაცია მჭირდება და არ მოკლავ, დაიცადე. მოიღადავები? სნაიპერი ავიღოთ, არა, აზრი არა აქვს. გარეთ გარბის? მოდი აქ ძმა, სად გამექცევი ერთ წამი, მოდი აქ. ზღვაში გადახდა ბიჭო, დავიჯერო? გაგვექცა? ზღვაში გადახდა ეგო პატრონო? მე რა ვიცი, აქ იყო და ზღვაში გადახდა, კაცო დავიჯერო ჩვენ გამო? ზვიგენების შეგჭამე ძმა, თან დამინულია ეს ზღვა. არა, რა ვიცი, აქ არსად არ ჩანს. გაგვექცა, კაი, დროზე. კაი, წამო ჩვენ ეხლა გვინდა საცავი, სადაც იქნება ავგუსტინის ოქრო დამალული. იმედი მოქვს ამ კუნძულზე აქ ან კიდე. რავი, შეცდომა მოგვივიდა და არა აქ ამ კუნძულზე დავიჯერო. წამო აბა ესე რაღაც ესეთი პატარა ადგილები გვინდა, აუ რა კაი სახლი აქვს, ნახე ტიპს თო. საღოლ იმენა, აი სახლი გემოვნებიანი აქვს მართლა იმენა ვილა აწყობილი რასაც ქვია. ბიჭებო, რამე ვნახოთ რა, სად ჯანდაბაში აქვს ამას ეს საცავი, სადაც მალავს ყველაფერს. ეხლა ამას რო ოთახში არ ექნება ხო იასნა ეს ადგილებში. საცავები აქვს ძირითადად, აი რა, აქ არაფერი. არა, გული მიგზნობს სადმე აქ იქნება. კაი, აქ ვიყავით, აქეთაც ვიყავით. აბა აქეთ შევიდეთ ერთი. ერთ წამი წამო, აბა აქ რაღაც დაბლად შესასვლელი ჩადის. ჯექპოტ! იპოვე? და მოდი ერთ წამი აქ შევედით. აქ არავინ არ. ბიჭო, აღმოვაჩინეთო? ეს რა არის დიდას ფიცავა? ოპა. მაინც ფრთხილად იყავით ბიჭებო. ეს რა არის? ხადაო ბიჭო, სპილოსულები? ეს არალეგალურია ყველგან, ეს ეშვები სპილოსი რაც არის. კონტრაბანდა, აზი ხარ რითი აკეთებს მილიარდებს? აუ, სადღაც ხმა ისმის ვიღაცის. არა, ეს დილეგი არის აქ. აქ პრინციპში ეს კუნძული Black Mamba-ს თუ გახდება, შეგვიძლია ვინმე გამოვკეტოთ. ვიღაცის ხმა ისმის ჩუმად. იქეთ რა არის? არა, იქეთ არაფერი, ალბათ ვინმეს თუ გამოკეტავს. წამო აბა აქეთ ნელ-ნელა ავიდეთ, აქ რა არის? აქ ალბათ ღვინოები ძველი ან ვისკები. ამას შეხედეთო? ეს ნახატები ბოჭული. 1 მილიონები ღირს. მეტი თუ არა, ჯერ ამას შეხედე. ამ ცხენს. აქეთ რა არის? აქედან მეორე ჩამოსასვლელი? აა, აქეთ მეორე ჩამოსასვლელი. კაი, წამო, უკან იქ მეორე შესასვლელი იყო კიდე. დროზე უბრალოდ. მაგრამ ამას წასაღებოდ, კაი, ერთი დიდი ქარგო თვითმფრინავი დაგვჭირდება. წამო ეხლა აქ დაბლა ჩავიდეთ და ოპა! ოპა! მოდი აქ, მოდი, გაჩე, არ გახვი. მოდი აქ, ესენი ყველაფერს იტყვიან, არავინ არ გაუშვათ, ბიჭო, არავინ არ გაუშვათ, ეს გაგვექცა? რა გჭირთ, ბიჭო, არ იცით რომ ყველაფერს იტყვის? მოდი აქ, მოდი, ძმა, სად გარბიხარ? მოდი. არაფერს არ გიზავ, მოდი, მოგეფერები უბრალოდ, всё, ეგ არის. არავინ არ უნდა გავუშვათ აქედან, ვერ მიხვდით? აბა ჩვენზე იმუშავებენო. ეხლა ამ სახლში ვინც არის ჩვენზე იმუშავებს, შენი აზრით იმალებოდა აქ. წამო დროზე შევიდეთ ეხლა აქ და ამ ოთახში რა ხდებოდა გავარკვიო. ბიჭებო, გაუმდიდრდით თო? აი სად იმალებოდა შენი 450 მილიონი, არა? აუ ბიჭო, რა საინტერესოა ეხლა აქ. აუ არა, ესენი გადასაგდებია, ეს ზღვაში უნდა გავუშვათ ეს რაღაცეები, ეს ჩვენია, ოქროები. აქაც ეს ოქრო, ანტიკვარი ნივთები, ბიჭო, ხო არ ღადაობ? ეს რა არის? ამაცი ვარ შეჯანდაბადებს. ხო არ ღადაობ ეს ნახეთო. აკლები ესენი, ეს ყველა უნდა გადავყაროთ. რა თქმა უნდა, ეს ყუთი და ეს უნდა გადაიყარო ზღვაში, განადგურდეს არანაირი გაყიდვა და გასაღება ამათი. აქეთ ოთახში რა ხდება? სიგარები, საღოლ ავგუსტინ. აქეთ ბიჭო, რამდენი ოქროა დეიდას ფიცავა. ეს რა არის? ტიტანიკის ღუზატო? ბიჭო, ამ კაცს გარეკილი ქონდა? ტიტანიკის ღუზა აქ რატო? ბიჭო, მულტიმილიონერები გახდნენ ბლექ მამბელები ტო? ალელუია, ეხლა უბრალოდ იმაზე უნდა ვიფიქროთ, რაში დავხარჯოთ ამდენი ფული. მაგას მიმართულებას მივცემთ, მაგრამ სააღოლ დეიდას ნახე, ბიჭო, რაღაც ანტიკვარი ოქროს ალბომები, ოქროები, რაღაც ტიტანიკის ღუზა ჯერ მარტო რამდენი ეღირება, ხო ხვდები არა? მინიმუმ ერთი 100 მილიონი მაინც. მეტი თუ არა, კიდე ისტორიულია ბიჭო, ხო არ ღადაობ. წამო აქეთ, აქ სიგარები იყო, აქეთ კიდე ოქრო, აქეთაც ოქროები, ბიჭო, აქ რა ხდება ამათ შეხედე. ფუფ. დროზე ჩავედით ქალაქში და ავგუსტინი გავასაღით. ეგ გადაგვრჩენია რა? გავასაღით, არანაირი მსჯელად დაყვანა და არაფერი, მაგის კუნძული ჩვენია ძმაო. ავგუსტინს გავასაღებთ, მაგის ახლა ჩვენზე იმუშავებს. ჩამოვალთ, გამოვაცხადებთ, ავგუსტინი მკვდარია. დღეიდან კუნძულს მართავს Black Mamba. ქონების პატრონია Black Mamba. ვინმე ზედმეტ რამე შეიხიება და всё. ან კიდე. ხვალ მთელი კუნძული უნდა ამოვხუსოთ. დაწერეთ კომენტარებში როგორ მოიქცევთ. მთელი კუნძული გავასწოროთ მიწესთან და აქ ჩვენი ხალხი დავასაქმოთ თუ ესენი დავიმორჩილოთ, მაგრამ ამათ დამორჩილება ცოტა აპასნია. დაწერეთ მოკლედ კომენტარებში და დაველოდოთ ხვალინდელ ვიდეოს.